City Parks და მერიას შორის დადებული კაბალური ხელშეკრულება კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური თემა. ამჯერად თბილისის საკრებულოს წევრი ალეკო ელისაშვილი და ფრაქცია რესპუბლიკელების წარმომადგენელი დავით ზურაბიშვილი თბილისის მერიისგან კომპანიასთან საქმიანი ურთიერთობის გაწყვეტას მოითხოვენ. მათი განმარტებით პირგას სამტეხლოს თანხა, რომელიც დაახლოებით 25 მილიონ ლარს შეადგენს, 2017 წლის დედაქალაქის ბიუჯეტში უნდა აისახოს. მერიისგან გამოთხოვილი ინფორმაციის საფუძველზე ელისაშვილი City Parks-ის ბოლო ორი წლის ბრუნვებსა და ბიუჯეტში ჩარიცხულ თანხებზე საუბრობს. 2014 წლის აგვისტოდან 2016 წლის 18 ოქტომბრამდე მაქვს მონაცემები და ეს მონაცემები აჩვენებს, რომ თბილისის ბიუჯეტი შევიდა 18 მილიონი, City Parks დარჩა ამ ორი წლის მანძილზე 53 მილიონი. ჯამში 62 მილიონზე მეტი არის ჩვენი ჯიბეებიდან ამოღებული. პარკირების გადასახადის და ჯარიმების სახით და არანაირი პარკინგის ინფრასტრუქტურა ამ ორი წლის განმავლობაში არ შექმნილა. ტროტუარებია მხოლოდ დახაზული, მორჩა და გათავდა. მთელი ფული მიაქვს City Parks. მაგრამ არაფრის კეთებაში კიდე გამოხერხებულიო 9 წლით კონტრაქტი და ასე 9 წელი გრძელდება კიდე მისი კონტრაქტი. Ну, я говорю, что это ძალიან წამგებიანი გადაწყვეტილება ქალაქისთვის, დედაქალაქისთვის და მე მგონი ვალდებულიც კი ვარ თუ ეს გავაკეთოთ. ჩვენი მედი გვაქვს რომ ხარჯდაგვიჭერენ საკრებულოს სხვა წევრებიც და ასე თბილისის მერიას მეუყვანთ იქამდე რომ გაწყვეტს ამ კონტრაქტს და შემდგომში საკითხებს მოგვარდება. სანამ ეს ასე გრძელდება, რაც არის და ამპირობებ, ეს საკითხი არ მოგვარდება. ბრალდებებს City Parks-ში პასუხობენ, როგორც კომპანიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსმა განაცხადა, ადგილი აქვს საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მორიგ მცდელობას და არანაირი სამართლებრივი საფუძველი არ არსებობს იმისა, რომ City Parks კონტრაქტი შეუწყდეს. აბსოლუტურად ყველა თანხა, რომელიც შემოდის კომპანიაში, მოგება და ასე შემდეგ, არის აღრიცხული, თქვათ ამის შესახებ ინფორმაცია აქვს მერიას და ამის მოძიება შესაძლებელია შესაბამის ორგანოებში თუ რამოგება რჩება City Parks, რამდენია შემოსავალი და რამდენს უხდის მერიას. მე აქვე დავამატებ იმასაც დაგეტყვით რომ კონტრაქტის მიხედვით 60% კომპანია შემოსული თანხებიდან უხდის ქალაქ თბილისის მერიას, დანარჩენი 40%-დან ხდება გადასახადების გადახდა, თქვათ სხვადასხვა ხარჯების გადახდა და შემდეგ ამის შემდეგ უკვე დარჩენილ მოგებას იღებს კომპანია. მერიაში City Parks-თან დაკავშირებით სწრაფ რეაგირებას არაპირებენ, როგორც დავით ნარმანიამ განმარტა, კონკრეტული არგუმენტების გარეშე რაიმე გადაწყვეტილების მიღება შეუძლებელია. როცა დედაქალაქის ბიუჯეტი იქნება საკრებულოში წარდგენილი და მე პირადად მივალ და წარვადგენი ბიუჯეტს საკრებულოს დეპუტატებთან, დიდი სიამოვნებით მოისმენ კონკრეტულ მოსაზრებებს და კონკრეტულ გაანგარიშებებს, თუ ისინი გვეტყვიან იმას, რას მოვაკლოთ ეს თანხები, რათა City Parks გადაუხადოთ 25 მილიონი და ეს გონივრული იქნება, ჩვენ ამას გავაკეთებთ, თუმცა ვშიშობ, რომ 25 მილიონი ლარის ამოღება ერთი წლის განმავლობაში პარკირებიდან იყოს შესაძლებელი, თუ ამ პარკირებას განახორციელებს დედაქალაქი. ამიტომაც მეტი გაანგარიშებები, მეტი არგუმენტაცია ჭირდება ამას. თბილისის ტერიტორიაზე ავტომანქანების პარკირების საკითხს City Parks 2007 წლიდან არეგულირებს. თბილისის მერიასა და აღნიშნულ კომპანიას შორის ხელშეკრულების ვადა 2024 წლის 31 დეკემბერს იწურება.